საპრეზიდენტო არჩევნებისთვის წინა მოსამზადებელი სამუშაოები თელავში თითქმის დასრულებულია. მე-17 ოლქში 54 საარჩევნო სიები, სადაც საკუთარი თავის შემოწმება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. სიაში უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში მოქალაქემ საარჩევნო კომისიის ადმინისტრაციას უნდა მიმართოს, რომ ხარვეზების დროულად აღმოფხვრა. ყველა უბანი გახსნილია, არის რაღაც ტექნიკური ხასიათის პრობლემები, რომლებიც მოგვარებადია და ნელ-ნელა გვარდება. 54 უბანი ფუნქციონირებს და ყველა უბანზე გამოკრულია საარჩევნო სიები. გამოჩენილი შეუძლია 11 ოქტომბრამდე თავისთავად გადაამოწმოს საარჩევნო სიაში და თუ რაიმე პრობლემას აღმოაჩენს, განცხადებით მიმართოს შესაბამის საარჩევნო კომისიას. საარჩევნო უბნები გაიხსნა, ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს დილის 10:00-დან 6:00-მდე და თავიანთი სახელი გვარი იპოვონ სიაში.